კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატი მანე ნაკობახიძე სოფელ პერევის მოსახლეობას შეხვდა. ოკუპირებული ტერიტორიის საზღვრისპირა სოფლის მოსახლეობას კობახიძე ჯანდაცვის სოფლის მეურნეობისა და განათლების საკითხებზე ესაუბრა. დეპუტატად არჩევის შემთხვევაში სოფლის პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ადგილობრივებს სოციალურ პრობლემებთან ერთად საძოვრებთან მისვლის პრობლემაც აწუხებს. სოფლის პირობით საზღვარზე კვლავ დგას რუსული ბლოკსაგუშაგო, რომელიც გლეხებს საძოვრებზე პირუტყვის გადაყვანას უგზავს. სოფელ პერევში გადმოსვლას დღეს ვერ ახერხებდა ოკუპირებულ სოფელ ქარძმანში ცხოვრები გელა ჯოხაძე. იგი ქართულ ბლოკსაგუშაგოზე გააჩერეს და როგორც თავად აცხადებს, საგუშაგოს გავლა მხოლოდ მას შემდეგ შეძლო, რაც ქართული ოცნების მაისური გამოიცვალა. მოსახლეობა სერიოზული პრობლემა აქვს საძოვრების, იმიტომ რომ მაგ ძირითადი შემოსავალი არის მესაქონლეობა. აგერ ხიდის იქიდგანან უკვე იცით რუსეთის ჯარი, თითქოს ხელისუფლება ამბობს რომ გავიდნენ, არავინ არსა და არ გასულა. ეს ტერიტორია პრაქტიკულად, აი ზუსტად არის ოკუპირებული ტერიტორიის ღმა და არის ძალიან ძიმე ვითარება ამის გამო და ხალხს უნდა რეალური გამოსავალი. ძალიან კარგია ესე თუ შეასრულებს ნაწილებრივად მაინც საქმეს. ეს გაყოფილი ვარ მაგაზე მე ვარ. გამოვიარე რუსის პოსტზე, რუსების პოსტი, უპრობლემოდ გამოვედი ქართულ პოსტზე, როგორც სადაც ჩვენი მილიცია დგას. შემეკითხენ სადმე ხვალ მეუცხარ პერიოდში მოთხი არით უკანო, იმიტომ რომ ესენი არაფერს გამოსაგებია და ოპოზიციონები არიან.